იმად გილა სადაც დღეს მოსკოვში ისევ დგას ტაძარი იესომა ცხოვრისა თავიდან რო აშენეს ახლა ვთქვათ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ის ეკლესია თავის დროზე დაანგრეს იმის გამო რომ იქ უნდა დაეშენებინათ საბჭოების უზარმაზარი აი ეს გიგანტომანი არის დამახასიათებელი ასაკურულია პირველ რიგში ხელოვნებისათვის ამ ეპოქისა და ტოტალიტარული ხელოვნებისათვის უზარმაზარი შენობა უნდა ეშენებინათ, რა ქვია, საბჭოების სასახლისა, რომელიც იყო გამოცხადებული დიდი კონკურსი, რომელშიც უამრავი ადამიანი იღებდა მონაწილეობას. იმ დროს ძალიან ცნობილი არქიტექტორები იღებდნენ, ყველა ცნობილი არქიტექტორი ალბათ, ვინც იმ დროს მსოფლიოში იყო, იღებდა მონაწილეობას, რადგანაც ეს იყო შანსი რასაგურველია რაღაცა სრულიად გიგანტურის შექმნისა, რომელიც მსგავსი მანამდე კაცობრიობას არ ენახა. აი ეს ძეგლი ლენინის უნდა ყოფილიყო 70 მეტრის სიმაღლის. ბოლოს გაიმარჯვა საბჭოთა ავტორების ჯგუფმა, რომელსაც ხელმძღვანელობდა იოფანი და ეს არის იოფანის გეგმა, როგორ უნდა ყოფილიყო. შემდეგ ომმა მოუსწრო და ომის შემდეგაც მეტი რა ქვია იმის გამო, რომ ეკონომიურად ჭირდა ვერ შეცლეს. გამოთხარეს უზარმაზარი მიწაიყო ამოთხრილი იმისათვის, რომ ამისი საძირკველი ყოფილიყო და რადგანაც შემდეგში და მითუმეტეს სტალინის სიკვდილის შემდეგ აღარავის აღარ უნდა და ასეთი გიგანტომანიური შენობის აშენება, შემდეგ იქ იყო დიდი აუზი, რომელიც მოსკოველებს ძალიან უყვართათ. ერთ-ერთი ჩემი აზრით ძალიან საინტერესო მხატვარი ამ დროს საბჭოთა კავშირში არის დეინეკა, რომელიც მართლაც ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო მხატვარია. მე არ მინდა ეხა მაინც და მაინც ისეთი სულელური სურათები გაჩვენოთ, როგორც აი ვთქვათ ეს ბრეჟნევის სურათი, რომელიც მსგავსი ძალიან ბევრი კეთდებოდა საბჭოთა კავშირში, თუმცა აღარანაირი ფასეულობა არა, მაგრამ აი ვთქვათ დეინეკა მართლაც ძალიან საინტერესო მხატვარია, მიუხედავად იმისა, რომ ემსახურება სისტემას და აჩვენებს, როგორი ბედნიერი არის და ლაღი საბჭოთა ადამიანი. ალბათ თქვენ გახსოვთ, ყველა 37 წელს დაიწერა ვთქვათ ის სიმღერა, ია другой дорогой странинис наёк да вольна диши человек ეს ის პერიოდი, როდესაც ხალხი შიშით კვდება ქუჩაში რო დადის, მაგრამ აი დაახლოებით ისე ასეთივე არის ეს ხელოვნებაც, თითქოს ყველანი ლაღები და თავისუფლები არიან, ყველას თეთრები აცვია და ეს ისუფთავეში და სიგეკულცეში არის ეს ხალხი. მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის ყო ის რეალობა, რომელშიც იმყოფებოდნენ, რა მეტოს უფრო ის რეალობა იყო, რომელიც უნდათ რო ყოფილიყო. აი განსაკუთრებით საბჭოთა კავშირის ბოლოსკენ ძალიან ბევრი საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, თუ და დღესაც გრძელდება. აი საიდან წარმოიშვეს, იმიტომ რომ მართლაც საინტერესო იყო ის ავანგარდი, რომელიც არსებობდა საბჭოთა კავშირში, რადგანაც ძალიან დიდი ექსპერიმენტების საშუალება იყო 20-იან წლებში, ძირითადად იყვნენ გასაგურველია სრულიად მემარცხენე მხატვრები, რომლებიც მართლაც უაღრესად საინტერესო ხელმობას ქნიდნენ და შემდეგში აი ამ სტალინის ეპოქაში თითქმის უკან დაბრუნება მოხდა სადღაც უკვე კლასიცისტური ეპოქისაგან და არის არ ვიცი საკმარისად ცნობილი ესე მე იყო ესეთი ჯგუფი ბოლოსკენ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მიმართულება გარკვეული რუსული ხელოვნებისა, რომელსაც სოციალისტებს ეძახდნენ თავიანთ თავს, რომლებიც ასევე რეალისტურად ხატავდნენ, მაგრამ არა ვთქვათ პროპაგანდისტული, ამეთ პირიქი რაღაცა გარკვეულ იუმორს შეიცავდა. ერთ-ერთი ასეთი ძალიან ცნობილი წარმომადგენელი ჯგუფი მხატვრების, რომელსაც კომარი და მელამიდი ჰქვიათ, რომელთაც აქვს დახატული აი ესეთი სურათი ხელოვნების დაბადება, სტალინისტური ხელოვნების, კლასიკური ხელოვნების დაბადება ჰქვია ამ სურათსა და არის ნაჩვენები, როგორ უჭირავს მუზა სტალინის თავი და მის ჩრდილს, როგორც კლასიკურ ხელოვნებაში ხშირად არის ხოლმე, როგორ ხატავს კედელს. მე ვფიქრობ, ძალიან კარგად გადმოსცემს აი ამ ეპოქის. მე თუ კაცი მგითხავს ერთხელ ესეც ვთქვი ერთად კონფერენციაზე და ძალიან გამიბრაზნა სწორედ გერმანელები, ნამდვილი ტოტალიტარიზმი ალბათ იყო საბჭოთა ტოტალიტარიზმი და არა ვთქვათ გერმანული, იმიტომ რაღაცა ვთქვათ ცუდი, შეიძლება ითქვას სრულიად ამორალური კანონები არსებობდა გერმანიაში, მაგრამ ვინც ამ კანონებს კითხვის ნიშნის თქოს არ სვამდა და ვინც ამ კანონებს ემორჩილებოდა, მას არაფერი არ ემუქრებოდა. საბჭოთა კავშირში ყველა ადამიანი დამლაგებლიდან დაწყებული, უმაღლესი თანამდებობის ადამიანი დამთავრებული იყო მუდმივი შიშის ქვეშ, რომ
მას შეიძლება მისთვის რაღაც პასუხი უერთგულესი კომუნისტიცკი ყოველთვის შეიძლება და ის დაეჭიროთ და აი ეს ტოტალიტარული შიშის თვალსაზრისით მე ვფიქრობ რომ განუმეორებელი მდგომარეობა იყო საბჭოთა კავშირში. გარდა ამისა უნდა ითქვას რომ თუ სტალინი მართლაც ერთპიროვნული ლიდერი არის საბჭოთა კავშირში რომელიც ყველაფერს ყვეთს, ყველა ადამიანის ბედს ყვეთს და ფაქტიურად სხვები არიან მისი ბრძანებების შემსრულებლები და არავინ არ არის მიუხედავად თანამდებობებისა მაღალის და ასე შემდეგ რომელიც შეძლებდნენ მის გვერდში დგომას თქვათ ესეთი რამე არ არის საბჭოთა კავშირში არის ერთადერთი ბელადი სხვა არავინ არ არის რომელსაც შეუძლებთ მათ შეეპასუხოს ან სხვა რამ ხოლო გერმანიაში მეტნაკლებად მიუხედავად იმისა რომ იქაც არსებობდა რა ქვია ფიურერის კულტი და იქაც ჰიტლერი განსაკუთრებული ბელადია მიუხედავად ამისა ძალიან სერიოზული ფუნქციები ჰქონდათ სხვა ადამიანებსაც ისეთ როგორც არის თქვათ გორინგი გებელსი თქვათ ბორმანი და ასე შემდეგ ესენი ნამდვილად ქვეყნის ლიდერები იყვნენ, რომლებიც ასევე ვთქვათ გებელსი ვთქვათ და სხვები, რომელსაც იდეოლოგიაში აქვთ დიდი დამსახურება. აქ არის მხოლოდ სტალინი, იქ არის მთელი ჯგუფი ადამიანებისა ნაცისტებთან. ამასაც გააჩნია ამ პერსონის პიროვნების კულტი, რომელიც შემდეგში ხრუშჩოვმა დაარქვა, აი ამ თვალსაზრისითაც. ამ მხრივათაც გარკვეული განსხვავებები არის. Და როგორც უკვე აღნიშნე ძალიან სერიოზული განსხვავებები არის ასაგურელი იტალიასთან მიმართებაში განსაკუთრებით ხელოვნების დარგში.